ხშირად არის შემთხვევები, როდესაც თქვენ ტელეფონი სახლში გრჩებათ და ვერ ბოვლობთ. ამის გამო კი დროის დიდი ნაწილი გეხარჯებათ. აპლიკაცია მარკო პოლო შესანიშნავია იმ ადამიანებისთვის, ვისაც ხშირად ავიწყდებათ თუ სად დატოვა სმარტფონი. აპლიკაცია სმარტფონის ფონურ რეჟიმში მუშაობს და როდესაც სიტყვა მარკოს დაიძახებთ, იგი აუცილებლად გიპასუხებთ პოლოთი, რაც მის ადგილსამყოფელის პოვნას გაგიადვილებთ. აპლიკაციის გადმოწერა ფასიანია და ის 99 ცენტი ღირს. ის ასევე საშუალებას გაძლევთ პოლოს სახელი სხვა ხმოვანი ჩანაწერით შეცვალოთ. When I first opened up this app, it's completely free and so კულინარიული აპლიკაცია ძალიან კარგი საშუალებაა ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელსაც რაიმე განსაკუთრებული კერძის მომზადება სურს. აპლიკაცია მოიცავს თითქმის ყველა ტიპის მრავალფეროვან საკვებ რეცეპტს, დაწყებული ეგზოტიკური თუ სტანდარტული საკვები კერძებიდან დამთავრებული ჯანმრთელი კერძებით. რეცეპტები მარტივად გასაგებია და გეხმარებათ კერძის სწრაფად და ეფექტურად მომზადებაში. Cooking Recipe-ში იპოვით სალათის, სუპის, ვეგეტარიანული საკვების, საბავშვო კერძების, დიაბეტური თუ სხვა მსგავსი კერძების რეცეპტებს. აპლიკაცია გაძლევთ რეცეპტების ელ-ფოსტის და Facebook სოციალური ქსელის მეშვეობით გაზიარების შესაძლებლობას. რაც მთავარია რეცეპტების მოსაძიებლად ან გამოსაყენებლად თქვენ არ გჭირდებათ ინტერნეტ კავშირი. მისი გადმოწერა უფასოა, თუმცა რეცეპტების ნაწილი ფასიანი. The app has a ton PQ ჩატი დაცული სამესიჯო აპლიკაცია არის, რომელიც თქვენს მიმოწერას არასასურველი ან უცხო ადამიანის ხელში ჩავარდნისგან იცავს. ამის პარალელურად უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის აპლიკაცია მიმოწერის ისტორიას არ ინახავს. აპლიკაცია ბაზარზე 16 მაისს გამოვიდა და საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. თქვენს სმარტფონში PQ ჩატი 7 მეგაბაიტს დაიკავებს. აპლიკაცია ინგლისურენოვანია და ის მხოლოდ iOS ოპერაციული სისტემის მქონე სმარტფონებისთვის არის განკუთვნილი. Drive Away აპლიკაციის მეშვეობით საჭესთან მცღოლის ჩაძინება გამორიცხულია. მათ ვისაც ღამის საათებში გიწევთ მგზავრობა, შეგეძლიათ თამამად ენდოთ ამ აპლიკაციას და თავიდან აიცილოთ საგზაო შემთხვევები. სტატისტიკური მონაცემებით საჭესთან ჩაძინება წლიურად 100 000-ზე მეტი ავარიის მიზეზი ხდება. კაფე ამაზონმა ამ პრობლემის გადაჭრა სცადა. აპლიკაცია, რომელიც უკვე გაყიდვაშია, შეუძლია აღიქვას თვალის მდგომარეობა. თუ კი ის დახუჭულია, კაკადუ, კაფე ამაზონის სიმბოლო ძლიერ ხმას გამოსცემს, რომელიც მომენტალურად გაფხიზლებთ. გამოფხიზლებული მცღოლი ხმის გამორთვისას რუკაზე კაფე ამაზონის უახლოეს ობიექტს ხედავს და ყავის დალევისკენ მოწოდებას კითხულობს. Sleep Mask აპლიკაცია გაგიუმჯობესებთ ძილის ხარისხს და დაგეხმარებათ მედიტაციასა თუ უბრალოდ მძიმე სამუშაო დღის შემდეგ განტვირთვაში. აპლიკაციას რამდენიმე კომპონენტი აქვს, რომელიც ხელს უწყობს ტვინის ელექტროიმპულსების ცვლილებას და მის მშვიდ, დასვენებულ ან ძილის რეჟიმში გადართვას. თითოეული ვარიაცია ფრთხილად არის შერჩეული და შემოთავაზებული, რათა შექმნას სპეციფიური ეფექტი. მაგალითად, white noise-ი ცნობილია როგორც მაღალი ტონალობის მქონე შიშინი იგი თითქმის წააგავს რადიოს ფონურ შიშინს. Pink noise-ის შემთხვევაში პირიქით, აქცენტი ღრმა ბაზის სიხშირეებზე არის გაკეთებული, რაც იდეალურია მათთვის, ვისაც უფრო ღრმა, კარგი რეზონანსის მქონე ხმა სიამოვნებს.